პროკურატურამ გლობალ ტივის კუთვნილი 300,000-ზე მეტი ანტენა დააყადაღა. ანტენების დაყადაღების პროცესი უკვე დასრულდა ელიტა ბურჯისა და ციცინათელას ტერიტორიებზე, ასევე ლანჩხუთის, თელავისა და სამტრედიის საწყობებში. დაყადაღებული ანტენების ზუსტი რაოდენობის შესახებ ინფორმაციას გლობალში ჯერჯერობით არ ფლობენ. დათვლის პროცესი ამჟამადაც გრძელდება. ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე დაყადაღების პროცესი მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. რა ხდება კომპანიის სათავო ოფისში დილიდან, დეტალებზე თამთა სანიკიძე ისაუბრებს. ამ დროისთვის უკვე კომპანია ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე არის სრული სიმშვიდე. აქ თანამშრომლებმა დღეს ჩვეულ რეჟიმში გააგრძელეს საქმიანობა. რაც შეეხება თავად სამართალდამცველებს, მათ დაახლოებით დილის 9 საათისთვის დატოვეს ის ტერიტორია, როგორც შენობის შიდა ნაწილი, ასევე გარე პერიმეტრი, რომელსაც მთელი ღამის განმავლობაში იკავებენ, და ამის შემდეგ უკვე მისცეს აქ დასაქმებულ ადამიანებს იმის საშუალება, რომ შესულიყვნენ კომპანიის ტერიტორიაზე და გაეგრძელებინათ საქმიანობა. რაც შეეხება იმ ფართს, რომელიც გლობალ ტივის ელიტა ბურჯის ტერიტორია ეიჯერით ქონდა აღებული და სატელიტური ანტენები იყო განლაგებული, ყველა ანტენა გვიანღამით სპეციალური ტექნიკით ერთ საწყობში გადაიტანეს და შემდეგ დალუხეს. ეს დაახლოებით 9:30-ისთვის დასრულდა ყველაფერი. აქამდე არც ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე უშვებდნენ თანამშრომლებს. დალუქეს ყველაფერი. პრინციპში ექსესების გარეშე მოხდა ბოლო ეტაპი. დასაწყის ეტაპზე იყო ფიზიკური შეურაცხყოფა, იყო თანამშრომლის კამერა დაუმტრიეს, სამოყვარულო კამერა, რომელიც ხელში ეჭირა. ეს ფაქტები ასევე გადაღებულია მათ მიერ, მოყვანილ ოპერატორების მიერ, და ეს ფაქტები ყველგან არის. თუმცა მანამდე სანამ თანამშრომლებს მისცემდნენ იმის უფლებას, რომ შესულიყვნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, აქ ინციდენტსაც ჰქონდა ადგილი. დილით დაახლოებით 5 საათისთვის მოვიდნენ ელიტა ბურჯის თანამშრომლები, რათა შესულიყვნენ. სწორედ ამ დროს იწყებენ ისინი სამუშაო დღეს, თუმცა სამართალდამცავებმა არ შეუშვეს და მთელი 2 საათის განმავლობაში ეს ადამიანები იდგნენ ელიტა ბურჯის შესასვლელში გარე პერიმეტრში და ელოდებოდნენ ნებართვათ შენობაში შესვლის შესახებ. სწორედ აი ამ დროს ერთ-ერთ დასაქმებულსა და პოლიციის თანამშრომლებს შორის სიტყვერი დაპირისპირება მოხდა. ჩვენ შეგვიძლია აი ამ ინციდენტის ამსახველი ვიდეო მასალა შემოგთავაზოთ. ვინმე ამობს რამე? ან გუში რამე უთქვია? არ იცი რა ხდება ეხლა. არ ვიცი რა ხდება. გუშინ სამსახური დაიმთა და გამოვედი. არაფერი არ ვიცი. მეუბნებიან 9:00 საათში შეგიშვებ და 9:00 საათი ჩემთვის საკმაოდ დიდი დრო, რომ ჩემი მოვალეობა შევასრულო. ეს არის უსამართლობა, რაც არ ხდება. დიახ, თანამშრომელი ვარ. ელიტა ბურჯის. აი ამიხსენით რაშია საქმე, მოვედი სამუშაოდ. თბილისის მსგავსად სატელიტური, ჯერ კიდევ დაუმონტაჟებული სატელიტური თეფშები ასევე დაყადაღებული არის რეგიონებშიც, როგორც გლობალ ტივიში აცხადებენ, ჯერ ზუსტი ციფრი არ არის დადგენილი, თუმცა მათი რაოდენობა 300,000-ს აჭარბებს. მადლობა თამთა, პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძე საუბრობს.